მარქსის მოძღვრება, მარქსის მიდგომა სინამდვილესადმი გამორჩეულია იმითაც, რომ ის პრინციპულად ახალ ადგილს უძებნის ინტელექტუალ სინამდვილესთან მიმართებაში. მას აქვს ცნობილი ასეთი გამონათქვამი, მე-11 თეზისი ფოერბახ და სადაც ის ამბობს, რომ აქამდე ფილოსოფოსები მხოლოდ სხვადასხვაგვარად განმარტავენ სამყაროს, საქმე კი ის არის, რომ სამყარო უნდა გარდაიქმნას. ანუ აქამდე ჩვენ შეჩვეულებართ, რომ ინტელექტუალი ეს არის უპირველეს ყოვლისა, ასე ვთქვათ, ცოდნის მატარებელი ადამიანი, რომელმაც იცის რაღაც სამყაროს შესახებ, იცის ეს კანონზომიერებები, რომლებიც არსებობს სამყაროში. მეორე მხრივ შეიძლება იყოს მასწავლებელი, ანუ ცოდნის გადამცემელი, შეიძლება ის იყოს, ვთქვათ, ქადაგებელი რაღაც სიკეთის, ესეც შესაძლებელია, და საუბრობს იმაზე, რა არის სიკეთე, რა არის ბოროტება. მაგრამ მარქსის მიდგომა არის პრინციპულად სხვა, ის თulis, რომ ინტელექტუალმა უნდა დასახოს რაღაც პრინციპულად თვისობრივად განსხვავებული პერსპექტივა იმისა, თუ როგორ უნდა იცხოვრონ ადამიანებმა. ანუ ის უნდა იყოს ორიენტირებული სამყაროს ძირფესვიან გარდაქმნაზე და არა მარტო თქვას, როგორ უნდა გარდაიქმნას ეს სამყარო, არამედ სასურველია თვითონ მონაწილეობა მიიღოს ამ გარდაქმნაში. ამ თვალსაზრისით მარქსი მემკვიდრეა ეგრეთ წოდებული უტოპიური ტრადიციისა მსოფლიო აზროვნების ისტორიაში. უტოპია ეს ნიშნავს იმას, რაც არ არის, იმას, რაც ადგილი არ აქვს, ანუ რაც ფაქტობრივად არ არის, და მისი თემა, ვთქვათ, მისი განხილვისა არის არამხოლოდ ის, რაც არის, არამედ ის, რაც არ არის ჯერ, მაგრამ იქნება, ან უნდა იყოს. და ეს არის, ასე ვთქვათ, ძირითადი მის მოძღვრებაში, თვითონ მისი აზრით, ის, რაც განაპირობებს მის ორიგინალობას, მის თავარ ტვილს სოფლიო აზროვნების ისტორიაში, არის სწორედ აი ეს, ასე ვთქვათ, ახალი სამყაროს შექმნის რევოლუციური გარდაქმნის პერსპექტივის დანახვა კაცობრიობისთვის. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მაგრამ სანამ ამაზე გადავიდოდეთ, ჯერ უნდა ვთქვათ, რომ ვთქვათ, რევოლუციური გარდაქმნის პერსპექტივის დანახვამდე ჩვენ უნდა ინტელექტუალმა, მარქსმა თუ სხვა, უნდა თქვას, უნდა დაასაბუთოს, რომ სამყარო გარდასაქმნელია, ანუ სამყარო როგორც ის არის, ის არის რაღაცნაირად უსამართლო, მიუღებელი. მას სადავე მან უნდა განახორციელოს სოციალური კრიტიკა, მან არ უნდა მიიღოს სამყარო როგორც ის არის. და ამ აზრით მარქსმა ჩაუყარა საფუძველი ასევე ინტელექტუალის, როგორც პირველ ყოვლისა სოციალური კრიტიკოსის როლს, ფუნქციას. და ეს და შეიძლება ვთქვათ, რომ დღესაც მარქსიზმის გავლენა უფრო მეტია როგორც სოციალური კრიტიკის, ასე ვთქვათ, ფუძემდებლისა, ვიდრე სამყაროს რევოლუციური გარდაქმნის პროექტის ავტორისა. დღეს შეიძლება, როგორც უკვე ვთქვი, ძალიან ცოტა, ну, პრაქტიკულად თითქმის არავის სწამდეს კომუნიზმის, ანუ იმისა, რომ სამყარო შეიძლება გარდაიქმნას იმ სახით, როგორც მარქსი წინასწარ მეტყველებდა, მაგრამ მიუხედავად იმისა, ეთანხმებოდნენ მარქს სინამდვილის კრიტიკაში. Ну, ეს ჯერთი უნდა ვთქვათ, რა არის ეს სინამდვილე, რომელსაც მარქსი აკრიტიკებს. მარქსის დროისთვის სამყარო არის უკვე, ასე ვთქვათ, მოდერნული, ახალი. ანუ ეს არის სამყარო, რომელიც ემყარება თავისუფალ ეკონომიკას, კაპიტალიზმს. ეს არის სამყარო, სადაც, ну, რომელიც არის ინდუსტრიული ცივილიზაცია, სადაც მიწათმფლობელობა, სოფლის მეურნეობა აღარ არის გადამწყვეტი ეკონომიკაში. შესაბამისად, აქ ეს არის სამყარო, რომელიც მიდის ლიბერალური დემოკრატიისკენ, ანუ აქ ტრადიციული, ასე ვთქვათ, მონარქიები კი არსებობს ჯერ კიდევ,
მარქსის დროს, მაგრამ მარქსმა თავის ცხოვრების ძირითადი ნაწილი გაატარა ინგლისში, სადაც უკვე კონსტიტუციური მონარქია, ანუ პრაქტიკულად ეს უფრო ახლოს არის დღევანდელ დემოკრატიასთან, ვიდრე შუა საუკუნეებრივ წესრიგთან, სადაც რელიგიას თანთან გამოდევნის მეცნიერება და რაციონალობა, ანუ ეს არის მოდერნული სამყარო, და მარქსი აკრიტიკებს ამ სამყაროს, რა თქმა უნდა აკრიტიკებს არა თქვა კონსერვატული პოზიციებიდან, არამედ იმ პოზიციიდან, რომ კიდევ უფრო შემდგომი ნაბიჯი უნდა გადადგას კაცობრიობამ, ანუ ის რეალობა, რომელიც დღეს თუნდაც ჩვენ მიგვაჩნია პრინციპში, ასე ვთქვათ, ყველაზე სასურველად, ანუ ლიბერალური დემოკრატია, საბაზრო ეკონომიკა, ეს რეალობა არის სინამდვილეში უსამართლო, მიუღებელი და სწორედ ამის კრიტიკას ახდენს მარქსი. ამის ჩვენებას, მხილებას ახდენს მარქსი. Ну, ам хилебиствус мас აქვს რამდენიმე ცნება, რომელიც შემდგომ პერიოდის აზროვნებაში იყო საკმაოდ გავლენიანი. პირველი ეს იყო გაუცხოება, რომელიცაც უფრო მეტად ახალგაზრდა მარქსი ხმარობდა და რომელიც მოდის ჰეგელის ფილოსოფიიდან. გაუცხოება ნიშნავს იმას, რომ ადამიანი, რომელსაც რომელიც არის, თქვათ, მუშა საწარმოში, ფაბრიკაში, ქარხანაში, ის არის გაუცხოებული თავისი შრომის პროდუქტიდან, ის არის გაუცხოებული საკუთარი თავისგან ამ შრომის პროცესში. ანუ ის მას ეს შრომის პროცესი და ეს ეკონომიკური ურთიერთობები, რომელშიც ის შედის, რაღაცნაირად გადააგვარებს, აკარგვინებს მის ნამდვილ ადამიანურ არს და ამიტომ ეს კაპიტალისტური სისტემა არის მიუღებელი და უსამართლო. შემდეგ მარქსმა ეს უფრო მოციფულ ასაკში, ასე ვთქვათ, მარქსი ამ ცნებას აღარ იყენებდა, ის თვლიდა მას როგორც ზედმეტად რომანტიულად და მორალისტურად, თუმცა მეოცე საუკუნის 60-იან 70-იან წლებში ერთგვარად ეს ცნება ისევ შემოვიდა მოდაში, როგორც კაპიტალისტური სისტემის მორალური კრიტიკა, როგორც ჩვენება იმისა, როგორ გადააგვარებს კაპიტალიზმი თავისუფალი ეკონომიკა ადამიანის არს. მაგრამ მარქს აქვს სხვა ცნებებიც, რომლებსაც ის აქტიურად იყენებდა, ასე ვთქვათ, უფრო მოწეფულ წლებში და რომლებიც შემდგომ ხანებშიც არის ძალიან გავრცელებული. ერთი ეს არის ბატონობა და ექსპლუატაცია. ამაში რა იგულისხმება? მარქსი თვლის, რომ ეს ეკონომიკური ურთიერთობები, რომლებიც დამახასიათებელია კაპიტალიზმისთვის, არის არა თავისუფალი ურთიერთობა, არამედ ეს არის ბატონობის და ექსპლუატაციის ურთიერთობები. Ну, მაგალითად, როდესაც მეწარმე კაპიტალისტი იღებს სამსახურში მუშას, ამას ჩვენ მივიჩნევთ როგორც თავისუფალ შეთანხმებას ორ ადამიანს შორის. მეწარმეს აქვს სამუშაო ადგილი, მუშას უნდა სამსახური, უნდა დასაქმება და ასე ვთქვათ, ორივესთვის მომგებიანია ეს შეთანხმება და ამისთვის ასე ვთქვათ, ვიმძვით, რომ აი რა საჭიროა, რა კარგია სამუშაო ადგილების შექმნა. მარქსისთვის ეს არის უსამართლობა. მარქსმა შექმნა ეგეთობული დამატებითი ღირებულების თეორია, რომლის მიხედვითაც მან მისი აზრით მეცნიერულად დაასაბუთა ეს უსამართლობა. კერძოდ, მან აჩვენა, რომ მეწარმე უსამართლო თვისებს მუშის მიერ შექმნილი პროდუქტის უდიდეს ნაწილს და ამას ის აღწევს ბატონობით, იმის გამო, რომ ის ფლობს წარმოების საშუალებას, მაგალითად, ფაბრიკას თავისი დასგებით და სხვა აქსესუარებით, ხოლო მუშა ამ პროცესში არის დაჩაგრული, ამიტომ კაპიტალიზმი არის მორალურად მიუღებელი. Ну, ეს ექსპლუატაციის და ექსპლუატაციის წინააღმდეგ ბრძოლის მოტივიც არის ერთ-ერთი გავლენიანი მოტივი, რომელიც მარქსიდან მოდის. Ну, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ცნება, რომელიც დღესაც პოპულარული, აქტუალურია, როგორც სოციალური კრიტიკის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ინსტრუმენტი და ერთ შეიძლება ითქვას პოლემიკური ინსტრუმენტი,
ეს არის იდეოლოგიის ცნება. თავისთავად იდეოლოგია ეს ტერმინი შეიქმნა ნაპოლეონის დროს, ნაპოლეონის პერიოდში, ასე ვთქვათ, მოღვაწე ინტელექტუალების მიერ, მაგრამ სოციალურ დისკურსში, მსჯელობაში ის დამკვიდრდა ძირითადად მარქსის მიერ, რომელმაც იდეოლოგიას დაარქვა ყალბი ცნობიერება. იდეოლოგია, მაგრამ რას ნიშნავს ყალბი ცნობიერება? ეს არ ნიშნავს უბრალოდ რაღაც შეცდომას, რომ ვიღაცას რაღაცა უბრალოდ არ ესმის. იდეოლოგია ეს არის ყალბი ცნობიერება იმ აზრით, რომ ის ნიღბავს რეალობას და ნიღბავს კონკრეტული სოციალური და ეკონომიკური პოლიტიკური ინტერესების გასამართლებლად. მაგალითად, რაც მე უკვე ვთქვი, რომ როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ როდესაც ლიბერალური თეორია, თქვათ, ამბობს, რომ შეთანხმება მეწარმესა და მუშას შორის ეს არის თავისუფალი შეთანხმება, ეს თითქოს თავისთავად ცხადი ჭეშმარიტებაა, ბანალური ჭეშმარიტებაა, მაგრამ მარქსის აზრით ეს არის ყალბი ცნობიერება, ეს არის ტყუილი ფაქტობრივად, რომელიც ნიღბავს იმ ფაქტს, რომ საქმე გვაქვს ექსპლუატაციასთან, საქმე გვაქვს ბატონობასთან, ჩაგვრასთან, უთანასწორობასთან. ასევე, როდესაც დაუშვათ ლიბერალური თეორეტიკოსი ამ ლაპარაკობს საზოგადოებრივ ხელშეკრულებაზე და დემოკრატიაზე, თავისუფალ ლიბერალურ პოლიტიკურ წყობაზე, რომელსაც საფუძვლად უდევს საზოგადოებრივი ხელშეკრულება, ანუ ადამიანები თანხმდებიან, თქვათ, იმაზე, თუ როგორი ხელისუფლება უნდა ქონდეთ, ვინ უნდა აირჩიოს ხელისუფლებაში და რაღაც ფუნქციებს აკისრებენ თავრობას, აი ეს თვითონ ეს თეორია ნიღბავს იმ ვითარებას, რომ სინამდვილეში სახელმწიფო მარქსის აზრით ეს არის დიდართა ინტერესების დაცვა უქონელთა წინააღმდეგ, ანუ ესეც სახელმწიფოც, ის ლიბერალურ დემოკრატიული სახელმწიფო, რომელსაც ჩვენ დღეს ვისწრაფვით, თუნდაც 21 საუკუნეში, ეს სინამდვილეში ეს არის ბატონობის და ექსპლუატაციის იარაღი. და ეს იდეოლოგია ამ შემთხვევაში არის უბრალოდ ინსტრუმენტი იმისათვის, რომ ადამიანები შეეგუონ ექსპლუატაციას, შეეგუონ ჩაგურას და არ გამოთქვან პროტესტი ამის წინააღმდეგ. ეს არის მისი აზრით იდეოლოგიის მიზანი. ნუ მარქსი, როდესაც იდეოლოგიის კრიტიკას ახდენს, ის პირველ რიგში გულისხმობს სწორედ ამ ლიბერალურ დემოკრატიულ იდეებს, რომლებიც ამართლებენ დემოკრატიას და საბაზრო ეკონომიკას, ანუ კაპიტალიზმს, მაგრამ ეს მეთოდოლოგია შეიძლება მიურგეს სხვა ტიპის აზროვნებას, ნუ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, რელიგიას. რელიგიაც მისი აზრით ეს არის ჩაგვრის იარაღი, ეს არ არის უბრალოდ შეცდომა, რომ ადამიანები, თქვათ, რაღაცას ვერ ხვდებიან და ამიტომ ზებუნებრივ ძალებს მიაწერენ. ეს არის ჩაგრულთა მიერ, ჩაგრული კლასის მიერ ისეთი მოძრების შექმნა, რომელიც გაუადვილებს ჩაგრულ ადამიანს, რომ შეეგუოს ამ ჩაგვრას, იმის იმედით, რომ, თქვათ, მიღმო სამყაროში ის მიეცემა ნეტარებას და გადარჩება. ამიტომ იმისათვის, რომ დაიძლიოს რელიგია, უნდა დაიძლიოს თვითონ ჩაგვრა, რათა ადამიანებს არ ქონდეთ მოთხოვნილება ასეთი ყალბი იდეოლოგიის, ყალბი ცნობიერების, ყალბი მოძღვრების არსებობისთვის.